საქართველოს ეროვნული მუზეუმი შალვა ამირანაშვილის სახელობის გალერეა საშალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში დღეს ახალი გამოფენა იხსნება. გამოფენის სახელწოდებაა საქართველოს ეთნიკური და რელიგიური მრავალფეროვნება მხატვრობაში და ის სახალხო დამცველთან არსებული ტოლერანტობის ცენტრის 10 წლის იუბილეს ეძღვნება. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია საქართველოს ეროვნულ მუზეუმსა და კერძო კოლექციებში დაცული 115 ნამუშევარი, რომლებიც 19-20 საუკუნეებში საქართველოში მოღვაწე სხვადასხვა ეთნოსის წარმომადგენელ მხატვართა მიერ არის შესრულებული. გამოფენა 28 აპრილამდე გაგრძელდება. დღევანდელი ჩვენი გამოფენა ეძღვნება სახალხო დამცველთან არსებული ტოლერანტობის ცენტრის 10 წლის თავს. ეს ცენტრი 10 წლის წინ დაარსდა სახალხო დამცველთან ორ საბჭოსთან ერთად. ეს საბჭოები გახლავთ ეთნიკური უმცირესობების და რელიგიათა საბჭოები, რომლებიც ფუნქციონირებენ სახალხო დამცველთან და მათ მუშაობას კოორდინაციას უწევს ტოლერანტობის ცენტრი. დღეს 3 საათზე საქართველოს ეროვნული მუზეუმი გიწევთ შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში გამოფენის გახსნაზე საქართველოს ეთნიკური და რელიგიური მრავალფეროვნება მხატვრობაში, რომელიც ეწყობა საქართველოს სახალხო დამცველთან არსებული ტოლერანტობის ცენტრის იუბილესთან დაკავშირებით, მათი 10 წლის თავი აღნიშნება. გამოფენაზე წარმოდგენილია 120-მდე ფერწერული და გრაფიკული ნამუშევარი, როგორც საქართველოს ეროვნული მუზეუმის კოლექციებიდან, ასევე თანამედროვე მხატვრობის კერძო კოლექციებიდან.